Прокуратура არაპირებს გიგი უგულავასათვის აღკვეთი ღონისძიების პატიმრობით შეცვლის შუამდგომლობა დააყენოს პროკურორ ნათია სონღულაშვილის განცხადებით საგამოძიებო უწყების პოზიცია რომ უგულავასათვის პატიმრობა არ მოითხოვოს რაც შეეხება უგულავას შვილთან საუბრის ჩანაწერს პროკურორის მტკიცებით მას საქმესთან შემხებლობა აქვს დღეს ბრალდების და დაცვის მხარეებმა მტკიცებულებათა ნუსხა წარადგინეს დაცვის მხარის დასაკითხ მოწმეთა სიაში იუსტიციის ყოფილი მინისტრი ზურაბ ადეიშვილიც არის რომელიც ადვოკატ გიზო უგულავას განცხადებით შესაძლოა სკაიპი დაიკითხოს როგორც გიზო გულავამ განაცხადა იგი უნგრეთში იმყოფებოდა სადაც გამოკითხა ზურაბ ადეიშვილი აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და გამოკითხვის ოქმში დადასტურებულია მისი და ადეიშვილის ხელმოწერით დღევანდელი სხდომა მოსამართლის მოუცვლელობის გამო 17 მარტისათვის გადაიდო ამას ახორებოდა წარმოდგენილ საქმის მასალებში ჩემდა ჩერტოვან ჩერტავში საუბრის ჩადება და ასევე ამას ახორებოდა სისტემა ხდება გაჟონვები, ხდება დაუდევრობები და მათ შორის ისეთები, რომ აბსოლუტურად უადგილო პრივატული საუბრები აგერ უკვე სასამართლო საქმეებშიც არის ჩაკერებული. მერის მაღალჩინოსნების საქმე გიგი უგულავას ეპიზოდის გარდა იყო განსახილველად რუსთავის საქალაქო სასამართლოში, ასევე ამ საქმეს იძიებდა ქვემო ქართლის ფინანსური საგამოძიებო სამსახური რამდენიმე დღის წინ. აღნიშნული საქმეები გაერთიანდა ერთ წარმოებად და დღეს უკვე ეს გაერთიანებული საქმე როგორც გიგი უგულავას ეპიზოდში, ასევე მერის დანარჩენი მაღალჩინოსნების მისე მერის და საფინანსური საქალაქო სამსახურის უფროსების ეპიზოდში უკვე განიხილავს თბილისის